ეს არის დაჩიპვა. აი ამიტომ ჩვენი დაჩიპვა ამ თავრობას და არ უნდა დაიჯეროს. ნარი გითხვა რა ვიყოთ. გამარჯობა რა ვახარა. ხო, მარტივი არა. გამომარჯვე ხა არ არის. ჩარტი. ადამიანს ნახევარი საათია ვეხმეწებით იმას რომ მიიცეთ ხურსასმენი. ეარბოც გიბძანდით იმ ქალბატონ. დადო. გითხვა რა და ხა შეიძლება ეგრევე. სიყვარულის ქალაქიო ქუთაისი ზუსტად ეგ არის. მოკლედ თქვენს კომენტარებს ძალიან აქტიურად ვკითხულობთ მეგობრებო და შესაბამისად გავიგეთ რომ ძალიან გსურდათ თბილისიდან გავსულიყავით, ამიტომ პირველი არც ვაციეთ, არც ვაცხელეთ, დავადეკით მამაქალაქს, თუმცა აუცილებლად გავაგრძელებთ მსგავს ტენდენციას და აუცილებლად ჩამოვალთ ყველა ქალაქში. რაც შეეხება საჩუქრებს უკვე ხედავთ ალბათ, მაგრამ ჩამოთვლას არ დავიწყებ, იმიტომ რომ დაახლოებით 8 საჩუქარი გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა ეკუთვნის USA to Georgia-ს, რომელიც ხარს უჭერს ამ წამოწყებას და ძალიან გვერდში გვიდგას. იდეაში გვაძლევს საშუალებას, რომ გადავიღოთ კარგი ვიდეოები, გავახაროთ ადამიანები და რაღაცა პოზიტიური დადებითი ემოციები გამოვიწვიოთ. თქვენ რა შევით, აბა, როგორ განწყობაზე ხართ? განწყობა კარგია, მაგრამ ამიდის უფრო კარგს ველოდი და ქუთაისს მარო ესეთი ამედი დაგვახვედრა ცოტა მეწი. მე იმედი მაქვს, რომ გამოკეთდება ამედი, მეგობრებო, ძალიან წვიმს, დაახლოებით 3 საათი უბრალოდ წვიმის გადაღებას ველოდებოდით, თუმცა არ ჩერდებით და აუცილებლად დაგასაჩუქრებთ ქუთაისელებო, აუცილებლად. ჩვენ კი გავიქეცეთ, ახლა ამ წვიმაში ვიღაცები უნდა გავახარეთ. წავედი. ესე იგი, მოვედით პარკში, მეგობრებო, სადაც გვაქვს დები იშხნელების ძეგლი. შესაბამისად, პირველი კითხვა შეეხება დებ იშხნელებს და ვნახოთ, ვინ იცის თუ რა ერქვა მათ სახელები. ძალიან მარტივი სახელები აქვთ. კი, ერთს ვიცი, რომ ჩემი სახელებია. ნანა სახელი არ ქვია, არავის, ნანა ჩემოგვიერთდა სხვათაშორის და მოკლედ, თუ 4 სახელიდან 2-ს მაინც სწორად იტყვიან, მიიღებენ საჩუქრად hoverboards. ვინც არის ეს გეტყვით, რომ დები იშხნელები იყვნენ ქართული ფოლკლორის რაღაცა გამორჩეული და ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი წარმომადგენლები. ქუთაისში დაბადებულები. ქუთაისელები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ამიტომ მოდი ვკითხოთ ვინმე. წავედით. ქუთაისში არიან დაბადებულები, ქართული ფოლკლორის ლეგენდარული შემსრულებელი დები იშხნელები, რომელიც ამ პარკში არის, ასევე ძეგლი მათი. თქვენ თუ რომელიმე სახელებს ჩამომიტვით ამ დებისას? მინიმუმ რამდენი სახელი უნდა? აი 2-3 სახელი თუ ჩამომიტვალეთ. არ გახსოვს არც ერთი არია. ოდნა. ოქია და ძალიან ცნობილი სახელები აქვს. აი არ გახსოვთ? კარგით, მადლობა დიდი წარმატებების. არ გახსოვს ნამდვილად. თოთა ხნის წინ ვამბობდი კაკას ეგრევე ვიცნობთ მეთქი ფოლკლორის ცმენელს რა. ხო და აი ეხა დავინახე გზის მეორე მხარეს. ფანდურით უკრავს ბიჭი და ჩემი აზრით უეჭველი ეცოდინება დები იშხნელებზე. დები იშხნელების სახელები თუ გახსოვს? საჩუქრად მიიღე hoverboards. რაიც? რავი აბა. არც ერთი? რა გავარდა. ნანა მაგალითად. არა, ნანა არ ქვია. წარმატებები მოკლედ. გამარჯობა. პოლიტიკა არაფერ შუაში არ არის. კარგი ბატონი. გამარჯობა. არა, მე არა. პოლიტიკა არაფერ შუაში არ არის, ხალხო, სხვა რაღაცა ხდება. დები იშხნელების სახელები თუ ჩამოგვითვლით? აი, აგერ არის ძეგლი დები იშხნელები. იცი, ყველაფერი ან ცოტა. სახელები თუ გახსოვთ? არ გახსოვთ? მიბძანდით იმ ქალბატონს. დადო! არ ვიცი რატომ, მაგრამ კამერაზე ხალხს ძალიან დიდი ალერგია აქვს, ალბათ პოლიტიკიდან გამომდინარე, სამწუხაროდ, თუმცა ჩვენ შორს. გამარჯობა. ერთ პატარა მარტივ კითხვას დაგისვამთ და თუ მიპასუხებთ, საჩუქრად მოიგებთ hoverboards და ამ საყვარლებს აკატავებთ ხოლმე. ოიმე, ლამაგალია. დები იშხნელები, აკაურები არიან, აი აგერ არის ძეგლები მათი. სახელებს თუ ჩამოგვითვლით? ორი მაინც. ნაკი. არ ვიცი, თამარი ალბათ და თამარი არის სწორი. ბატონო? ნინო. კი, ნინო. იო! თამარი, ნინო, მოკლედ ზინაიდა და ალექსანდრა. მოკლედ ესეთი კითხვა რა დავწერე? ეხა შეიკრიბა ეგრევე. სეტყვა წამოვიდა, მეგობრებო. თქვით უკვე, მადლობა დიდი. კი, აი გამოიჩენეს უკვე ბიჭებმა. ეს USA to Georgia-სგან, რომელსაც გამოყო ჩვენი საჩუქრები, რომელიც დევანდელი ჩვენი ვიდეოს სპონსორია და ასე შემდეგ. წარმატებები, აბა წარმატებები. უსამხო სიარულს და კატაობას გისურვებ. ჩაფხუტი ჭირდება ამ ყველაფერს და სამუხლეს, მშვიდობაში და წარმატებები. დროებით. ძაღლი არ არის, ყოფილი ფეხით მოუწევს წასვლა, თუმცა არ აუშავს ჩვენ საჩუქარი ქრისტესია ყოფილია, უკვე მსუბუქად არის. და საჩუქარი გავეცით. ეხა წავედით შემდეგზე. მარა რა ერთობა გვანახა ქუთაისმა ნახე?
მოვიდეთ აი ჰო ნინო ხამარი ხამარიო რო ველოდი იმაზე რთულად წავიდა საქმე ყველაზე მარტივი კითხვა მეგონა ეს ხო მაგრამ რეალურად შეიძლება დაიბნა ხალხი შეიძლება არ ახსოვდა შეიძლება დაგუგლო ვერ მოასწრე საბოლოო ჯამში გამიხარდა რომ ბოლოს ესეთ საყვარელი ძაღლების პატრონებმა მოიგეს ჰოვერბორდი ეხლა რა გავათამაშოთ კურსის მე მე ხო ვერ გადავჭრათ პატარა მაგნატები მაგ წამოღებული მისთვის და აქვე გვაკ ახალი AirPods-ები ორი თან იმედი მაქვს იმედი მაქვს ყველაფერი მშვიდობიანად დასრულდება და კუთაისია მაინც თუმცა ყველაფერი კარგად დასრულდება და USA-ისგან დავასაჩუქრებთ ადამიანებს რომლებიც სადენიან ყურსასმენს იყენებენ მივალ მე ესე არ გავიღიმები ისე ესე კაი მოდი ნახო ძალიან საინტერესოა წავიდით უკაცრავ თორე წამი რაღაცა ჭირს გონი თქვენსას აუ აი რა მოდი შეავჩხილებს უჭრიდი და შემთხვევით შემთხვევით გადამეჭრა ჩხილებს უჭრიდი თქვენ ნინო არ ხართ ისე თამარმა მითხრა რომ გადაუჭერია ნინოს. არა? ესე ნინო. ნინო ქვია მართლა? ისე ერთი იდეა მაქვს, რავი, თუ გადაგიჭერი და რაღაცა რო გამოვისყიდო იქნებ მეგიმღერო, რა ზღეროდი მითხარი. მიღოდა. რა ზღეროდი მითხარი და ცოტა ხანი მეგიმღერებ, რა ინტერეს. YouTube-ს არ უყურებო. თუმარ განერვიულა ცოტა. ნიჭო, ანუ არც მეაპარაკებოდა, მეთქი მე გესაუბრები მეთქი. ის მე გადაუჭერი? კი, ბოლო, მე თან ძალიან ცუდად გადაუჭერი. არ ვიცი, გონი ძა არ მაპატია რა, ვეგეთი კეთილი არ მეგონა რო იქნებოდა. აი თამარი, ბიჭო, ყველაზე მაგარი რა იყო, იცი? ყველაზე მაგარი რა იყო, იცი? მეთქი თამარმა მითხრა, მეთქი ნინოს გადაუჭერ. ნინო ხია, ოკია. ანუ YouTube-ს არ უყურებ. რავი, ეს გიორგი დანელია, მეთქი ესეა ვარ. აი, ეხლა რამე გაგცაკისრებელი, უსასმენი გაბანახე. მე ვუთხარი თუ მუსიკას უსმენ, მე ვიმღერებ თქო. მე რა რა, არა, არა, ველაპარაკებოდი რა. ამი ჯერე ამი სიმღერა გეჩინოსო არა. სხვა ხალხს ახალი AirPods-ი უნდა გაჩქოთ და iPhone-ი გაქვს, ხო? და აკონექტებ მოკლედ და ძალიან მარტივად გამოიყენეთ. ძალიან გამიხარდა რომ iPhone-ი გაქვს და Samsung-ი არ გადაუჭერი. ხა შემთხვევით. აი მე ძალიან დიდი მაგალითი. იმედი მაქვს YouTube-ის წურებასაც დაიწყებ TikTok-თან ახლა და ერთი იმედი მაქვს რომ პირველ ეს როექსა დაგვენახები. ძალიან დიდი მაგალითი. არა, ფუს, რავი, ამის გამო მადლობას ეუბნებოდი ადამიანს პირველად გავიგე, მაგრამ არ მატებები მოკლედ და გიხარია თუ ძალიან არ განერვიულეთ. არა, არა, რა ნერვიულა, აქეთ მანერვიულა, მეთქი რა უთხრა, რა ეხა რომ გაჩერდეს და მეჩხუბოს, არ მეჩხუბებოდა. ქუთაისის ერთ-ერთი უძველესი ხიდი აიგო 1851 წელს. ეს ინფორმაცია წერია აქ, ძალიან დიდი ხანია. პრისრად შეეხება გვაქვს მეორე AirPods-ი და ძალიან მარტივია, ის ვინც სწორად უპასუხებს კითხვას, ის მიიღებს USA to Georgia-სგან AirPods-ს. მარტივია, წავედით. გამარჯობა. ძალიან მარტივ კითხვას დაგისვამთ და თუ სწორად მიპასუხებთ AirPods გაჩუქებთ საჩუქრად. ხიდი რომელზეც ახლა დგევართ, თეთრი ხიდი რომელ წელს აშენდა? 1890-იან წლებში გამიახლოვით. საერთოდ არ იცი? ახლოსაც არ გახსოვს. მე-19 საუკუნეში აშენდა, მაგრამ ზუსტად აშენდა 1851 წელს. რადგან ვერცემენ ამ კითხვას პასუხს, ისევ მოგვიწევს რომ ყურსასმენები გადავჭრათ. რატომაც არა. მოდი შენ გადაჭერი, მე აღარ შემიძლია, უ ამდენ ნერვიულობა. გადავჭრით აუცილებლად, იმიტომ რომ ნუ არ ახსოვს არავის ეს თარიღი და რა გავაკეთე. შეგიძლია ყურსასმენი რომ ახსოვო? რატო კი? აუ რაღაცა მან დავტესტო და. კი, რა. ეს არის დაჩიპვა. აი ამიტომ ჩვენი დაჩიპვა მთავრობას და არ უნდა დაიჭერო საერთოდ. ამ მთავრობის ჩადებული ამაში ჩიპები და არ გაიკეთო არასდროს. იგონი, მე ხარ, აი, всё, აღარ მინდა, всё, გასაგები. ანუ არ მეთანხმები? კარგად, ესე, ხო, ანუ ამაში არის ჩიპები და არ ჯერა. შენ გელა ხა? გელა რა შეშე, თავრობამ ჩაუდო ჩიპები იმაში არ ჯერა. აუ ეს ეს ძალიან ახლობელია ის აქ ცოტა. ხომალებია? რაგა გეც შენ და აგდე? ჩიპი თუ შეგინეთ? კაი, იდეს. დაუბაჟოს. რა? ნაუშმენდი არ ხარი და გადავიხდი თან? არა, არა. არა, გადავიხდი, რაცო არ არის. რამე პრობლემა გაქვს? გადავიხადოთ ჯოს. რაღაც გავუფუჭა შემთხვევით და. ორი ნერვი. ნანა მინერვიულა და. არა, გამოგიდეს და მოჯერები. თავიდან რა რეაქცია ქონდა მე? არა, დამაჯერებელი. არა არა აქ რა ორიანზე აჰა აჰა შენ კაი და
ეს საჩუქრად იმისთვის რომ ამდენი განერვიულეთ რა. AirPods-ი გქონდა შენთვის ყველა ვარიანტში, ამიტომ ეხა გამორიცხულია ეხა. Просто გელოდებოდი ცოდის ასე როდის ანერვიულდებოდი. გამომართვი ეხა არ არის. გამომართვი? გამომართვი. მართლა გეუბნები? ეს მაგ ესე გათვალისწინებული, ამიტომ გამომართვი. დააკავშირე iPhone-ზე. არ ეხავს ბიჭო, გამომართვი. ეს ვინ არის? გამომართვი ეხა არ მაქვს. საჩუქრად თქვენა გათვალისწინებული ეს ყველა ვარიანტი წინასა რა. ანუ ახალი წარაფერს არ ვიგონებ. ასე რომ არ ეხავს ეს. და ასე რომ მოკლედ გილოცავ, დააკავშირე Bluetooth-ით და მინიმუმ ის ამბავი გამოვრიცხოთ, რომ ესე რაღაცა გაგიწვიტოს. ასე რომ მორჩა ეხა ეს ლაპარაკი. მეტი არ უნდა. გილოცავ. ჩართი ხელი. ჩვენი გაცნობა თუ ანუ ესაა. ჩვენი გაცნობა იყოს, მაგრამ კარგად გავიცნოთ ერთმანეთი, რაღაც ხუბიძა ცუდად გავიცნოთ, კაცო, პირიქით. გილოცავ მოკლედ რა და წარმატებებს გისურვებ ყველაფერში. აბა დროებით. დავაჭერით ჩვენ და აბა თქვენი. სიყვარულის ქალაქიო, ქუთაისი ზუსტად ეგ არის. მოკლედ მე დაიწერება ხოლმე კომენტარებში, რომ დადგმულია და სალით არის გაკეთებული და ადამიანს ნახევარი საათია ვეხმეწებით იმას, რომ იცეთ ყურსასმენი AirPods-ი. ესეთი რამე გაგიგიათ? მოგებო, ესეთ კაი იდეა მაქვს, მოკლედ წამოვიღე რაღაც კონკრეტული თანხა და გადაღების პარალელურად ადამიანები დავასაჩუქროთ. ანუ იმ ადამიანებს, რომლებიც არ მოელოდებიან მსგავს თანხას და რაღაცა პატარა თანხას ელოდებიან, დაუტოვოთ ჩაის სახით უფრო მეტი და ვნახოთ როგორი რეაქციები ექნებათ. შემდეგი პრიზი, 11 ასნაკლები smart საათი, რომელსაც ქრისტესია გადასცემს გამარჯვებულს. კითხვა არის შემდეგი. თუ იცით, რომელ წელს გაიხსნა UST Georgia's ფილიალი ქუთაისში? ზეპირად გავარტა 2018. 2005. 2005? 2017. აა, რა საწუხაროდ. არა, წელს გაიხსნა, წელს შემოვიდა რა. ქუთაისში? კი, ქუთაისში ფილიალი გახსნა წელს. წარმატებები. ერეკის მადლობა. ბეძებთ ამდენი ხანია ამის პატრონს რა. ახალ პატრონს. თუ იცი რომელ წელს გაიხსნა ქუთაისში UST Georgia's ფილიალი? 2021. ესე შენ UST Georgia's გან smart საათი, რომელიც მე მგონი ძალიან კაი ტიპია. აუ განახე რა, მეც მაინტერესებს. აი ესე გამოიყურება მოკლედ. და მშვიდობაში გილოცავთ. წარმატებები და მადლობა. მორიგი, გახარებული ადამიანი ქუთაისში. დღეს უკვე რამდენი ადამიანი გავახარეთ? დღეს უკვე გავახარეთ ბევრი. გავაგზელოთ. აი გავალთ ჩვენ. აი რე. აგიცხოთ და მეკეთეთ. დაიტოვეთ მაშინ. აი, დაიტოვეთ. ერთ ხოლოა, ეს აუ ხერხულშია. არ არის არაფერი ხერხული. საჩუქრად დაიტოვეთ. ზოგჯერ ადამიანის გახარებას დიდი არაფერი არ ჭირდება, რა თქმა უნდა. არც ვიფასე საჩუქრები, არც რაღაცა თითქმიანი დაგეგმები. ასე რომ ძალიან კარგი საქმეა. ეხა კი მოდი, რაკი მოფშვიდა ყველას. შევიდეთ McDonald's-ის drive-thru-ში და შევუკეთოთ სხვისი გემოვნებით. რატომაც არა? მთელი დღე ვარიგებთ საჩუქრებს სამწუმია ქუთაისში და ხო, ჩვენთვისაც სტუდია ექნებოდა მინიმუმ ჭამა, ასე რომ შევუკეთოთ სხვისი გემოვნებით რამდენიმე წუთში. გამარჯობა. აი წინა მანქანამ რა შევუკეთა, ეგ გინდა რომ შევუკეთო. მადლობა. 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 აჰა, ეს შენი ჰამბურგერი. აი ზონი ყველაზე მეტად აი ამბავს. ეხა ჭამოთ გზაში და გავაგზავნოთ საჩუქრების დარიგება. ფრი არის 3 დიდი. ბურგერია. 3 დიდი ფრი კარგია. ხამარისთან ბურგერია. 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 აქეც არის რაღაცეები. ჩიზი, კიდე. ჩიზბურგერი და მეორე ჩიზბურგერი. ეს. და კიდე არის რაღაცა. ეს რა არის, ე? არა, McDonald's-ის ფრი არის ძალიან გემრიელი, რამე ძალიან. გამარჯობა. კითხავთ რა რაღაცას და თუ სწორად მიპასუხებთ ამ ტელევიზორს სახში გატანთ. ტორპედო პირველად რომელ წელს გახდა საქართველოს ჩემპიონი? ანუ 4-ჯერ არის სულ გასული და პირველად რომელ წელს გავიდა? 1985 იყოს. აი არ მახსოვს. ხო, არა, სამწუხაროდ არა. 1982-ზე? ოჰ, ტორპედო, ლევანი, რაგი, აგა, ნარი კითხვა როიგოთ. გამარჯობა, რა ვახარო? ხო, მარტივი არ არის. 2001. არა, რა 2000-ზე. ფულია. 2000 წელს, 2000 წელს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ევრონულ ლიგაზე გავიდნენ. 4-ჯერ შალა? 2001 წელსაც გავიდა. 2001-ს გავიდა? მაგრამ 2000-ში იყო პირველი, როდესაც გავიდა. არა და მელენიუმი მინდოდა მეც, ხო, არ გამევიდა. ხო, ზუსტად დამრგვალებულად ეგრეთ ის. პირველად რომელ წელს მოიგო?
ეროვნული ლიგა ქუთაისის ტორპედო. ნამდვილი გულ შემატკივარი. ანუ იცი უეჭველი 2000 წელს. გილოცავ. ჩარტი. გილოცავ 32 ინჩიანი ტელევიზორი ხელში. თან ფეგმურთის ის არის სკრინია კაკრას და აწი შეგეძლია ამ ტელევიზორში უყურო ხოლმე USA თუ ჯორჯიასგან მოკლედ ეს პრიზი შეიძლება. ტელევიზორი მოიგო. ტელევიზორი მოიგო თქვენმა ძმა კაცმა. არ ვიცი, ჩარტი. მოკლედ უახალ ტელევიზორი შენია რა. წარმატებები. მაგრა აი ესე ხდება მეგობრებო, შეგიძლიათ გადაიღოთ თუ როგორ მიდის ტელევიზორით ადამიანი სახლში. გუთაისო ჩემო, ჩემო თე დულეთო. აი გუთა ბათუმი არის. გუთაისო ჩემო, ჩემო თე დულეთო. No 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 no. არა, თავიდან. დაშალე კვარტა. რატო ვერ ღერი ვარ ჩემო? ძის დავარდების მხარეო. ფილისო. ნერებია ძაციზაციც გადმოწერო. გადმოწერადი დაზადი. შემოგვაგამდა ამასობაში საღამო არის ცივა, წვიმას იწყებს, ასე რომ სკვადის სამი ჰუდი გვაქვს აქ, რომელიც უნდა ვაჩუქოთ ჩვენს გამომწერებს. ასე რომ ვიპოვოთ ახლა ვინმე შესაფერისი და გადავცეთ საჩუქრად ქუთაისელებს ბევრი სკვადი. მოკლედ ჩვენ გავაკეთეთ ახალი სტარტაპი სკვადი და უშვებს ძალიან მაგარი ხარისხის ჰუდებს. ეხლა რა კი აცივდა, ჩვენ წამოვიდეთ რამდენიმე ქუთაისში დასარიგებლად და გვინდა რომ გაჩუქოთ ჩვენ. ეს შენ სკვადი სუდი და მე ბევრი სკვადი ქუთაის, ასე რომ წარმატებები. აბა შენიც. ჰუდებს იცვამთ? მაშინ მე გაჩუქებ თქვენ ძალიან მაგარ ჰუდს. სკვადის ჰუდს, რომელიც თბილისიდან ჩამოვიტანეთ და ქუთაისელებს ჩუქნით რა. წარმატებები. დროები. ჩარტი. ჰუდებს იცვამ? დი. YouTube-საც უყურებ? YouTube-ს უყურებ? ჩვენც ვიყურებ? დი, როგორ არა. ძალიან კაი, მაშინ საჩუქრად შენ სანამ ძალიან დაგვისროლ და სკვადის ჰუდი ქუთაისელებისთვის ჩამოვიტანეთ და მოკლედ ეს შენ, იმედი მაქვს მოგეწონება. პატია შავი არ არის. გაიხარე. მოკლედ ესეც ასე მეგობრებო, ძალიან წვიმიანად, მაგრამ კარგად ჩაიარა მგონი ქუთაისის ეპიზოდმა, რას იცი? სრულად მიხარია, თან რამდენი დენ გავახარე. ძალიან სასიამოვნოა სხვების გახარება, რა თქმა უნდა, დამეთანხმებით ამაში. ამიტომაც ჩვენ დღეს საკმაოდ ბედნიერები ვართ. ძალიან დიდი მადლობა ეკუთვნის USA to Georgia-ს, რომელმაც დაასაფორთა დღევანდელი დღე და ამდენი საჩუქრის შესაძლებლობა მოგცა, რომ გაგვეხარებინა ადამიანები. ასევე მაინტერესებს, რომელ რეგიონს ვესტუმროთ მომავალში. თქვენ რას ფიქრობთ, საწაული? ზღვაზე რა, ზღვაზე ბათუმი. შენ რას ფიქრობთ? ბათუმი ან მთა? მოკლედ სამეგრელო მთა, ზღვა, ყველაფერი არის. ასე რომ გელოდებით კომენტარებში. ძალიან დიდი მადლობა, რომ უყურებთ ვიდეოს და შემდეგ ვიდეომდე.